მარჯობა თქვენი სამიდანზე საზოგადოებას მივესალმები მოსარჩევი და მოგაცხადე. მე გახლავართ დივანი სასულიანიშვილი, ხოლო მოსამართლე დავით კიბოშვილი. დღეს განიხილება საქმეგობრული შეზარე. ხო, მოსარჩევი და მოგაცხადე ხარეს სამგვრელი ფერზეათა მოსამართლე მომზადე. Ali, Shakari, Nakhchivan, Gifteri, Javianovis regulatory.
მცენარეთა ექსტრაქტები და კოფეინი. ხოლო ორგანიზმზე ზემოქმედებას რაც შეეხება, ჩვენ ვთქვით, რომ კოკა-კოლა არ ნებს ჯანმრთელობას. Მას შესაბამისად, ალოგიკურია ის, რომ კომპანია კოკა-კოლის ადმინისტრაციის ეს ქმედება არ არის კონსტიტუციური დარღვევა. ხოლო იმის დასამტკიცებლად, რომ იგი არ ნებს ჯანმრთელობას, ინტენსიური მოხმარების დროსაც კი მზადვარ, მოსამართლის ნებისმიერ ჩვენდამი მოცემულ ყველა კოკა-კოლის უვნებლობის დასამტკიცებელ საშუალებას მიმართ. Ale bolo, že vážamot, aby stvára Coca-Cola mamnevejí. Vidí Británii z univerzitetis profesorima, že je stále smravali z tých čat arebi šedeka, tu keď ale ktorý vám hovo, natriumi z benzonete. Natriumi z benzonete, rome DNF s myšnolovne tazmene, skajta amica. Natriumi z benzonete, ole zel didi raudenobit, aris, asi vaši sva gazina sa smerepe, skunca, ole zel didi raudenobit, Coca-Cola šia. Skajta amica, natriumi z benzonete, am sabolo šedek smil ovaj, უძლის ციტოსთან და სხვა რეგენერაციულ დაავადებებთან. ხოლო ნატრიუმის ბენზონატი კიბოს დაავადების დროსაც შეხვდათ მეცნიერებს და მათ აღნიშნეს, რომ ეს ნატრიუმის ბენზონატი C-ვიტამინთან შეერთებისას წარმოიქმნება ბენზოლი, რომელიც წარმოადგენს კანცეროგენ ნივთიერებას. იმედია, ჩვენი მცირე პრეზენტაციით მოგაწერთ ინფორმაცია და გადაცანით, თუ რატომ უნდა თქვა, თუ კიცეულარი სასმელ კოლაკოლაში და რა თქმა უნდა დიდმასკოლა ყველაფერს. Ახლა კი გამოვიდეთ კოკა-კოლის მომხრედი პროფესორ კონსტანტინე ბანდურაშვილი და ურაკოტი. ბანდურაშვილი ეს არის პარტიის მომსამართლე და მოსასწორებლობა. ესე იგი, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ კოკა-კოლის შემადგენლობა ჩვენ დამოკიდეთ თავისო ხარს. როცა უკიდან დაყოლებული კოკა-კოლა წარმოადგენს ყველაზე პოპულარულ გაზიან სასმელს, რომელიც არის თესოფლიოში, რომელსაც არის თესოფლიოში გავრცელებული. იგი წარმოადგენს ყველაზე დიდ ბრენდს ავსტრიაში და ყველაზე კარგად გაყიდულ სასმელს. ესე იგი, ახლა კი გადავიდეთ რომ სასმელი არ არის საზიანო ადამიანის ორგანიზმისთვის. სულეთ უნდა დაგეთ მისი დოზირებული გამოყენება, ამას ხაზს უსვამს, რომ იგი უნდა მიიღოს დოზირებული გამოყენება. ახლა განსხვავებული პროტოკოლის როგორც პოზიციური შემადგენელი კომპონენტი და დაგვარდა დაგაზრუნოს პროდუქტის უნებლობაში პოზიციურ დონეს, როგორც ბიოლოგმა და სამომავლოდ როგორც პროტოკოლის ეთიმა მოყარულმა. ესე იგი, კომპონენტის ნატრიუმის ბენზოატი. კოკა-კოლის ეთილ შემადგენელი კომპონენტი კომპონენტის ნატრიუმის ბენზოატი, რომელიც აქტიურდება ცენტრალურ ნერვულ სისტემას. ეს ფიზიკურ და გონებრივ შრომის მონაცემებს ამცირებს დაღლილობას, აღნიშნავს სუნთქვასა და ცისძაფთან მომძრავებს ცენტრში. აცილებს გულის შეკუმშვის ინტენსივობას, იგი ასე გაფართოვს ცისძაფას თავის ტვინში ადამიანის კუნთებში, მუცსა და თქმელებში. აუცილებს ცისძაფას მუცლის ზღვის ორგანოებში. მისი დიდი რაოდენობით მიიღება მამია ჯანმრთელობისთვის და ჰიდროსკოპ ცისძაფთა დაავადებებს, მაგრამ ის ნივთიერება კოკა-კოლის ძალიან მცირე რაოდენობითა და მხოლოდ იმ მიზნით, რომ ადამიანის ენერგია შემოიღოს. საზრუნოდ მეტი გავლენის ეს ნივთიერება ყავში და ჩაიდროსაც გამეთახლოთ სწორი ჩვენთანგანი ყოველთვის ინტენსიურად მოვიდა. შემადგენლობა. კოკა-კოლის ძირითადი შემადგენელი კომპონენტებია წყალი, ნაცრისფერი და შაქარი. თუ აქვს შაქრის ანუ დიდ რაოდენობით ბიჭოსაც და ისე არის მალკალორიული, თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად კომპანიაზე ზერო მიიღოთ რელის შედეგად წარმო 40-ჯერ ნაკლებად, ეს ანუ 2-ჯერ ნაკლებად კალორიულია, ვიდრე ჩვეულებრივი ყველასგან შესაძლოა 10-ჯერ ნაკლებ შაქარს. იგი ნახშირჭამი უმცირესი რაოდენობით გამოიყენება გაზის გაზის მისაღებად, გამოწმოთ რომ ამ კომპლექსში ნებისმიერი გაზიან გამოგებელი სასმელი შეიძლება. წარმოიდგინეთ კოკა-კოლის კონკრეტ ქიმიკოსებს გიგაცი ჩაჟს და გაიოსაო. საჩინო მოპასუხო და გამზე საზოგადოება. დღეს მე მინდა წარმოგიდგინო ჩვენი გაკეთებული პროექტი კოკა-კოლაზე დადებით მხარეების ქიმიკურა. ამ პროექტს წარმოგიდგენთ მე და ჩემი კოლეგა პროფესორი გიგა ტიხანი. თავდაპირველად მე მინდა ვისაუბრო კოკა-კოლის შემადგენლობაზე. კოკა-კოლის ქიმიური შემცველობა: კოფეინი, ოთოფოსფონჯავა, ცენარი და ექსტრაქტი.
რეცეპტი გასაიდუმლოებულია და მხოლოდ სოფლიოში 9 ადამიანმა იცის. ახლა კი ვისაუბრებ დადებითვის ეს ადამიანებისათვის, რომელსაც არ უყვარ წამების დალება, ნამდვილად კარგი ალტერნატივა კოკა-კოლა. იგი კუნავს თავის ტკივილს, ასევე ეფექტური საშუალება დისბაქტერიოსთან ბრძოლის დროს. სხვაებთან კუჭისთვის აუცილებელია მჟავიანი შენარჩუნება. ამაში კი, ამ პროცესებში კი კოკა-კოლა იდეალურია. იდეალურია. მაგრამ უნდა გავთვალისწინოთ, რომ ჩვენ კოკა-კოლა უნდა მივიღოთ დოზირები. ერთი ტიკა დღეში 250 მილილიტრი. მას შემავალი ოთოფოსფორ მჟავა ხელს უწყობს მჟავიანობის შენარჩუნებაში და ასევე ამადგენს მავნე ბაქტერიებს კუჩში. ახლა კი ვისაუბროთ წერებზე. გავთავისუფლეთ წერებისაგან. მცენარეები ეგუებიან მჟავე ნიადაგს, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ბაღი მოვწყოთ კოკა-კოლით. იგი დაბანთავისუფლებს ჩვენ მავნე წერებისაგან, მაგრამ მინდა ხაზი გაუსვა. კოკა-კოლასთან ადაპტაცია მათ გაიცადა ჭიანჭველამ და მისი განახლება კოკა-კოლით შეუძლებელია. ჩვენ დავინახეთ, რომ კომპანია კოკა-კოლას ადმინისტრაცია მან გაასაჭირო ინფორმაცია, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც კოკა-კოლას მოიხმარენ. მას შესაძამე ეს თავისთავად არის დანაშაული და საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლის დატოვა. ასევე, როდესაც მოსაჩერებ მხარემ აღნიშნა, რომ ისინი თვითონ დაარღვევენ საქართველოს კონსტიტუციის 37 მუხლს, თვითონ და ეს კოკა-კოლა ნეებს მომხმარებელთა ჯანმრთელობას, მე ასეთი გადაწყვეტება მივიღე. აქ აგამოიმეთა ადამიანის ჯანმრთელობისათვის რადიკალურად უარყოფითი ქვისებები კოკა-კოლისა და აგამოიმეთა რადიკალურად დადებითი ქვისებები. ასე რომ, კონსტიტუციური სამართალდამცავიდან გამომდინარე, მე მივანიჭე უპირატესობა კოკა-კოლას ის არ არღვევს საქართველოს კონსტიტუციის 37 მუხლს. მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ ინფორმაცია უნდა იყოს გასაჯაროებული, ამას პირდაპირ გეუბნება კონსტიტუცია და ეს ასე უნდა მოხდეს. მე მოვითხო დღესვე და მოხდეს კომპანია კოკა-კოლას მიერ მის მომხმარებლების ინფორმირება. რაც შეეხება იმას, კოკა-კოლას მოიხმარენ თუ არ მოიხმარენ ის ადამიანები, რომლებიც აქამდე მოიხმარენ, ეს უფრო მათი გადასაწყვეტია. დომას დახურულად ვეცადე.